შემოგი ერთით რეკლამის შემდეგ ახლა კი ერთ სიახლეს კულტურის სფეროდან გაგეცნობთ. ამბავი მეფეზე ასე ქვია წიგნს, რომელიც ირაკლი ჩარკვიანის გარდაცვალების დღესთან დაკავშირებით გამოიცა. წიგნში სხვადასხვა პროფესიის ადამიანის საკუთარ შეხედულებას გამოთქვამს ირაკლი ჩარკვიანის პიროვნების შემოქმედებისა და მოღვაწეობის შესახებ. პრეზენტაცია ფონდ ავტოგრაფის მიერ წერილთა სახლში გამართა. წიგნი ირაკლის საოჯახო ალბომში არსებული აქამდე უცნობი ფოტოებით და მეფის ხელნაწერებით არის გაფორმებული. სურათებიდან რამდენიმე მათგანი ირაკლის მამის, ბატონი გელა ჩარკვიანისთვისაც კი სასიამოვნო სიურპრიზი იყო. პრეზენტაციაზე ირაკლის ფოტოები და მის მიერ შესრულებული ფართო საზოგადოებისთვის უცნობი რამდენიმე ნახატიც გამოიფინა. ზუსტად ეს არის ამ წიგნის ღირებულება, რომ ჩვენ შეგვიძლია უკვე ირაკლი დავინახოთ არა მარტო მუსიკოსად, როგორც ის ახამდე ყველასთვის არის ძირითადად ცნობილი, არამედ დავინახოთ მისი ადამიანური მხარეები, როგორი იყო ის ყოფით ურთიერთობაში, ცხოვრებაში, პარტნიორებთან ურთიერთობაში და ასე შემდეგ. სამართალი ძალიან საინტერესოა, როდესაც ამდენი განსხვავებული ადამიანი იგონებს ირაკლი ჩარკვიანს. ეხლა ბავშვის როგორც პიროვნულ მხარეებს, საკრეთო ის შემოქმედებას. ახლა ძალიან საინტერესოა ნამდვილად ამ წიგნის თითოეული გვერდი, რადგან სხვა ადამიანების დამოკიდებულება ირაკლის შესახებ. მე მომეწონა კიდე აქ ის, რომ გაცხლებულია თვითონ ვიცით ფოტოგრაფიები და უნდა გითხრათ, რომ გამიკვირდა რამდენიმე ფოტო, რომელიც მე არანაირად არ მინახავ. ისე რომ ეს სასიამოვნო სიურპრიზი იყო. დაახლოებით 5-6 წელი ყოველდღე ვიწევდი ერთად მუშაობა, მაშინ როდესაც ალბომს წერდით და ამ ციკს რაც შეეხება, შევეცადე გამეხსენებინა, ნუ ძალიან მოკლედ რა თქმა უნდა, ეს საინტერესო ეპიზოდები ირაკლის ცხოვრებით.